Razgulis mops, chtilo Atlantikuri Aliansis gzavnili upro meti mkhardacheris shesakheb am temaze ekspert Georgi Antadzistan tad vimichalebt mogisanot Georgi gmadlot gazmash monatsirobistvis. Nu randomime dghis tsin iqo NATO-s საგანგებოს ხდომა. Ამის შემდეგ ჩვენ მოვისმენთ გენერალური მდივნის კომენტარი, ანუ მას შემდეგ რაც ერთობლივი გადაწყვეტილებები მიიღეს შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით, მოდი პირველ რიგში ჩვენ მისამართით რაც ითქვა, ამაზე დავიწყოთ საუბარი. გენდიმარმა თქვა, რომ მოკავშირეების შევთანხმდით, რომ უნდა გავზარდოთ ხარდაჭერა ყველა პარტნიორისთვის, ვინც არის რუსეთის მხრიდან ჩარევისა და მუქარი საფრთხის ქვეშ, მათ შორის საქართველოსა და ბოსნია-ჰერცეგოვინას მიმართ. რას შეიძლება გულისხმობდეს, აი უფრო მეტი მხარდაჭერა? Როგორც წესი, ასეთი, ასე თქვა, ოდესაც გადაწყვეტილება იგივე ნატოს მხრიდან გარკვეული დახმარების თუ ჩართულობის და რაღაც ურთიერთობის ახალ კომპონენტებში, ურთიერთობებში ახალი კომპონენტების შემოტანაზე, სავარაუდო არის, რომ ძალიან მალე მათი წარმომადგენლები უკვე უშუალოდ უნდა გამოჩნდნენ კონკრეტული ინიციატივებით, ასე თქვა, ჩვენს შესაბამის უწყებებთან. Რომელიც უნდა გულისხმობდეს ახალი ალბათ მექანიზმებს და ბერკეტების შემოტანას, პირველში ქვეყნის თავდაცვისუნარიანობის გამტკიცების მიმართულებით, ასევე საგარეო პოლიტიკური აქტივობების მიმართულებით. ამიტომ ეს რეალურად ახლა შეიძლება საწინარე გახდეს ორმხრივი პროცესის, ერთი მხრივ ნატო გარკვეულ ინიციატივებს მაგიდებზე, რამდენიმე ოფციას აუცილებლად შემოთავაზებს ჩვენ და ჩვენი ასე ვთქვათ აჯენდაც უნდა ვქონდეთ, რას ვთავაზობთ, როგორ და შევეცადოთ, რომ ახლა შექმნილი სიტუაცია მაქსიმალურად გამოიყონო ჩვენი მისწრაფებების დასაკმაყოფილებლად. გარკვეული პროცესების დასაჩქარებლად იგივე ევროატლანტიკური ინტეგრაციის თვალსაზრისით. აქედან გამომდინარე, მეტი, ასე თქვა, ზოგადი ინფორმაცია, რა თქმა უნდა, კონკრეტიკა არ გავრცელებულა, მაგრამ როგორც წესია ასეთი ურთიერთობების, სავარაუდო რომ უახლოეს პერიოდში თვითონ ბრიუსელიდანაც მეტი კონკრეტიკა ჯერ რა თქმა უნდა დახურულ კარს მიღმა იქნება მოლაპარაკებული ჩვენ შესაბამის უწყებებთან და ნუ თუ ის როგორი პოზიციაა ქართულ მხარეს ამის მოლაპარაკებების და გავლის მერე ეს საჯაროდ უნდა გახდეს ცნობილი. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ შანსი არ გაუშვათ ხელიდან და ეს კონკრეტული მზაობა ნატოსი ვაქციოთ ხელშესახე პრაქტიკულ დახმარების ინსტრუმენტებად, რომელიც ჩვენს თავდაცვის უნარიანობას პირველ რიგში და არა მარტო თავდაცვის სამინისტროს გულისხმობს, მთლიანად ქვეყნის ეროვნული მედეგობის გამტკიცებას, კრიტიკული ინფრასტრუქტურის განვითარების თვალსაზრისით, ზოგადად ტოტალური თავდაცვის შესაძლებლობების გაძლიერება ამ კონტექსტში. პირველ რიგში ალბათ ამიმართულებით არის. ამიმართულებით, რა თქმა უნდა, არის საფიქრებელი, რომ სავარაუდოდ ეს ახალი შეთავაზებები ამიმართულებებით იქნება, რაც ჯამში კიდევ უფრო დაგვაახლოებს, ასე ვთქვათ, იმ მიზნებთან, რაც ჩვენ ნატოსთან მიმართებაში გვაქვს პირველ რიგში. ამას გარდა, რაც შეეხება კონკრეტულად ნატოს ქმედებებს, როგორ შეიძლება შეფასდეს დღეს ნატოში მიღებული გადაწყვეტილებები, აი ბოლო მოვლენების ფონზე? არის ეს მაქსიმუმი, რისი გაკეთება შეძლო ნატო ბოლო სამიზე? ასეთ ვითარებაში ჩვენ უნდა კარგად გვახსოვდეს კონტექსტი გლობალური, რითაც დაიწყო ხო ეს მოვლენები. ეს ფაქტობრივად პუტინი მეტნაკლებად დარწმუნებული იყო, რომ დასავლეთი მთელი წინააღმდეგობების გამო, რაც წარსულში მოხდა, ვერ შეძლებდა იმდაგვარ მობილიზაციას, რაც მან რეალურად აჩვენა. ის, რომ დღეს ჩვენ ყველა აღფრთოვანებული ვართ უკრაინის წინააღმდეგობის და სიმტკიცით, ამის უკან ნატოს ძალიან დიდი დამსახურება, არა მარტო უშუალოდ კრიზისში, თქვათ, პერიოდში, ომის დროს მიწოდებული, თქვათ, ტექნიკას გულისხმობ, არამედ 2015 წლის მერე უკრაინის თავდაცვის ძალები რომ თვისობრივად სხვა საფეხურზე ავიდნენ, ამაში ძალიან დიდი წვლილი არის დასავლეთის მათი სამხედრო ინსტრუქტორების, ერთობლივი ცვლილების, სტრუქტურული ცვლილებების და ეს ყველაფერი გახდა საწინდარი. რა შეეხება მომავალში, ბუნებრივია ეს არ გულისხმობს, რომ ეხლა რაღაცა რადიკალურად შეცვლის სტრატეგიას ამონთან მიმართებაში ნატო, სანამ რეალურად თქვათ რუსეთი ან რაღაცა თუ რუსეთიდან რადიკალურად რაღაც რიტორიკა არ შეიცვალა, გაიზრდება დახმარებები. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ კონტექსტში, რომ ბაიდენს შეხვდნენ, ხო, თქვათ კულება და თავდაცვის მინისტრი, ასევე უკრაინის, იქ უკვე კონკრეტულ ეს ჩათვალეთ ფაქტობრივად ბაიდენის ვიზიტი იყო უკრაინაში, იმიტომ რომ ძალიან ახლოს საზღვართან მოხდა ეს შეხვედრა და სხვათა შორის პირდაპირ უწოდა ბაიდენმა, ასე ვთქვათ, პუტინს ყასაბი, როცა კითხეს ეს კადრებიც გავრცელდა, როცა კითხეს თუ როგორ შეაფასებდათ იმ ვითარებას, ეს ხან საზღვარზე არის, ვთქვათ, უკრაინის და პოლონეთის, ხო? აქედან გამომდინარე, უკრაინას ახლა კიდე ქონდა საშუალება, რომ თავდაცვის დივანთან და ამერიკის პრეზიდენტმა კონკრეტული საჭიროებები უკრაინის მიეტანა, გაეჟღერებინა, ეხლა რა ჭირდება უკრაინის თავდაცვას და უნდა დაველოდოთ, რომ ეს ახლა პრაქტიკული დახმარების მოჭრილში იქნება თარგმნილი უახლოეს
periodis nabijebs skulis kho migive NATO dan da matchoris amerikis shertobuli shtatebis da pirlik shatkonda amerikuli dakhmareba akha rogoch arazdros evropuli usaptkhobis sistema saptkheshia chven gvesmes es titkmis qovel dgevrat ukrainidan aramarto ukrainidan magram gansakutrebit ukrainidan tsamosuli gzavnilebi aris akha qolaze mishnovani aktualuri da sensitivuri asebe gnoben tu ara am saptkhes akha dasavletshi Rusetis scan mondinarii saptămâni buni. Ho, Europa nu saptămâni sistemul organ satelitar. Martivat, eși ho, omis aștept cu atâmo misti na pirobai ho. Rusetis credo am stelu baiștro liberalul tesergi șeit solos. Da, eș, mas Ucraina de strapi gama jova mat pacto privat. Helpes gauxni da, roki devert hele ce ne bine da sau leti, tu patru gori ara irtienea, gori sta susta, gori și naganiti n-am de gobita, ah, sau se da se ne. Akin angamum dinare, este saptche, pir da pir, șeile bait cu as Ucraina maatsila da sau let, dar acel bude mere, kidem, scot mada gauxnu, da, tu ati gue, putem să kidesc hoaganat, auțile pa ceait te bude, am intorat, ispiro bebirat, omis. Atunci bici cine mas tăcene bolicona da sau disminuă. Și e răsăcind și săcarțul să zgulie sfânta de scom scot. Ibatana. Acena gamum din are. Uricoana da săcarțul ucrainean săcarțul. Acena gamum din are. Cioan aramarto, Mamoaze, cu saubare, real, tu, Ucraina, starmate, va smiahte, da, Putin, eskremo, da, gapor, meba, rom, soplio, saita, șo, s-o urtierto, be, bubrundeba, real politici, s-a stucat režim, sadat, tavari, are, tamponi, sahem, ce pobis, tala, upleba, da, cire, sahem, ce pobis, hoz, buferuli, an, ragața, wasaluri, opoziția acta, mati, a se tocat, suveren, uplebebi, absolut, ugulebe, copil, anu, samcaro, sadam, tavaria, zala. Stoi, da, eha, aia mi se cere, ba, muhta, ucrainaci, da, e, stau, si, niște lobby, dar am ar tot, cuat, am ce un geografiu region, se ahtez, galune, s-ar amet, pirda, pir, cineceți, samcret, armosol, taziazeți, da, zogada, teli, asta, cuat, samcaros, momala, geopoliticur, lanchabze, iconieps, galune, s-ar amet, am un dinar, eu, disa, Europa, am bubsro. Ucraina este un lanebi. Ce musab tchoiba sa se heba? Este radcma unda democratul, liberalul, samparos, momoval. Si musab tchoiba se heba, romeb, girebul, bebze, dam carbul, sa eta șor, sa urte, tu bebze, gulis, cum ebze, gaga, senep, aset sistema și ea, colaze maximalura, ce s-a zlebeli, sa cartolos neeri, cu ea ne bi se eronul interese, bi s-a da realizația. Iset samparos, romeb, heduat, magalitat, olimpiadis bolod greb și Putin ma da, cine ti s-a lider, ma ertobliu declarații. Așem octava, zaisari, am sapiris piro, ik, sire, sahemci poeps, situare, tmit, gansa, cu trei, drumlevic, a este sahemci, rusetis, nerm, kvekneps, asta, teme zoblebie, geografiul. Asta, se roi, se amnișnul, nu, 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 Randin Dreș, ai trebuit cu asro, rainet sulebebi, nu, asim tot nișnoven sulebebi, armă buhtara, sau marmă cu edebe, tata ca și rebe, dar era surat, igua, stres. Surate uca didi haneșele, băi, cozor pacto betoric, era uheșat, rotcoat, rat, cu el la mertaut nahet, alepși revolți armate bula, cea moșala, ramdin medreși, rusetis, șera rebulzales, martva, controli, versia sula, verset, mi se da smuni amoțana, dar în principiu și am zis Putin, Gurčas, Bevri, Bevri, Macioris, prorusul, ia se tocat muazrone, tot am zis metadul protamamie, dar realistura ta pase situația, s-a ghiar. Macioris, odniseti odiozuri, figure biromlemic, de Donetski, Sada Lugaski, Tabis, Drozeam, Republica, tocat. Rusului interesa bizgata rebașit de antidițurile iconie. Stat resene, colaș poate bit sau brumdeur, am hela sisurile ceai din am formit, dar am hela arda apasa, ruset mam, mi simt oțina am de real, luat ruseti, agmoșta, putin este ragat să mă. Putin ma iragat sarkeși ceai heda, romei zalia natuevda, în realitate, asta dacă aș fi avut o metodă. Uai, pe ori sau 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 Parșe, ho, mi-aș fi susținut surat sa ce nu-i de. Rogurt,
გამოიკვეთა და გაჟღერდა და ესეც სავსებით შესაძლებელია, მათ შორის უკრაინაში, ეგრეთ წოდებული მეხუთე კოლონის შექმნაზე გამოყოლებული რესურსების თვალსაზრისით, რომელიც აღმოჩნდა თითქოს გაფლანგულია მილიარდები, ანუ მოლოდინები, ეს იყო ბლეფი, მოდით ესე ვთქვათ, რომელიც თვითონვე ირწმუნა, რომ იყო განხორციელებადი, მაგრამ მიწაზე სუ სხვა რეალობა დახვდა და შეერაღებული ძალების მოქმედებაც კი მისი სტრატეგიული გეგმები ამ ბლეფის სცენარით იყო გაწერილი. სამ დღეში ჩამოშლა ამის კიევის მთავრობის ხალხის ნენწინაღობის გატეხვა, ფსიქოლოგიური რაღაც მორალური შოკის მოხდენა და ამის ფონზე ტრიუმფალური ჯარების შესვლა უკრაინაში, რაც აბსოლუტური არ დაფასება იყო უკრაინის. ეხლა რას აკეთებს, როცა მისი ყველა გეგმა ჩაიშალა? როდესაც ახლა რეალურად მისი წამყვანი ნაწილები ბრძოლის უნარო არიან უზარმაზარი დანაკარგი აქვს მიღებული და უკვე გაუთანავრა და ზოგიერთი კომპონენტით ავღანეთში აწლიან დანაკარგებს გადაასწრო უკვე, ხო? ამ ყველაფრის მერე, როცა დაკარგული აქვს ოპერატიული სივრცეზე ნენებისმიერ შეტევითი რაღაცა დიდი ოპერაციის განხორციელების უნარი, გადასული არის, ასე ვთქვათ, რაღაცა გადამწვარი მიწის, ასე ვთქვათ, ტაქტიკაზე. და ამას თვალნახით ვხედავთ მარიუპოლში, რომ მაქსიმალურად ცდილობს სამოქალაქო, ესე იგი, დიდი ფასი გადაახთემინოს ყოველ დღე, სისხლის ფასი უკრაინული ზელენსკის და უკრაინელებს იმისათვის, რომ მოლაპარაკებებზე კიდევ შეინარჩუნოს შანსი. რა არის, რა განაპირობებს მოლაპარაკებებზე წარმატებას, როდესაც ომზე გვაქვს საუბარი? განაპირობებს ის, რომ შენ გაიმარჯვებ ბრძოლისველზე და ეს თარგმნო შესამბამ შენთვის მისაღება ახალმშვიდობა და ეს წინაპირობა გამოეცალა ხელიდან, რჩება მეორე შანტაჟი, ათასი ბინძური მეთოდის გამოყენება, მაქსიმალური ზიანის მიყენება, მაქსიმალური, ასე ვთქვათ, ჰუმანიტარული კატასტროფის გამოწვევა, ბირთული პერიოდული ქიმიური პერიოდულად ბირთული და ქიმიური ელემენტების რიტორიკაში შემოტანა და ამის ფონზე გასვლა, ისევ შანტაჟია, რა თქმა უნდა. რეალურად შეიძლება ამ ნაბიჯზე არ იმ სცენარის გამორიცხვა არ შეიძლება ნამდვილად, რომ ქიმიური ეს არ გამოიყენოს, განსაკუთრებით თუ ძალიან ჩიხურ სიტუაციაში აღმოჩნდა. მე ვფიქრობ, რომ ისიც, რომ კი გაგალთად გაზზე და ნავთობზე ჯერ კიდევ არ მოქმედებს შესაბამისი სანქციები და ყოველდღურად რუსეთი ისევ ასეულობით მილიონ დოლარს ღებულობს აქედან, გარდა ობიექტური მიზეზებისა, რომ ადვილი არაა გაზი ჩაანაცვლო, იგივე ნავთობისგან განსხვავებით, ხო? დასავლეთი მაინც უტოვებს რაღაცა ნიშას იმისათვის, რომ აი კუთხეში, იმდანაგვარად კუთხეში არ იყოს მოქცეული, რომ აბსოლუტურად სხვა რიტორიკაზე გადავიდეს. თუმცა არ უნდა გამოურჩეთ ეს არც ერთ შემთხვევაში. ეხლა ცდილობს რუსეთი უშუალო ბრძოლისველზე განსაკუთრებით სამხრეთში დაკავებულ ტერიტორიებს გამტკიცებას, ანუ მარიუპოლში სამწუხაროდ უყურებს ყველანაირი საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლისა და კონვენციების დარღვევით, რა დღეში აყენებს იქაურ მოსახლეობას, ფაქტობრივად ათასობით დღეს გავრცელდა, ხო, აზოვის მეთაურის, ასე ვთქვათ, ინტერვიუ გორდონთან, რომელმაც დეტალებზეც ისაუბრა, რა რთული სიტუაცია იქ და სამწუხაროდ მე იმედი მაქვს, რომ აქ რაღაცა ცვლილება მოხდება. მოლაპარაკებების პერსპექტივა. მოლაპარაკებების პერსპექტივა, ანუ აი ბოლო ინფორმაცია ხარ, რაც არის თითქოს და თურქეთის შართულობით გარკვეულ ფაქტობრივად ყოველდღიურ რეჟიმში რაღაცა კომუნიკაცია არსებობს ოლხარის მოშ. ერთიდან ოთხ საკითხზე თითქმის არის შეჭარბება. ხო, მთავარი საკითხები არის ტერიტორიული მთლიანობის საკითხები უკრაინის. აი ამ მოლაპარაკებებში რაჭრილში დატრიალდება ეს თემები და გაჟღერდა რაღაცა რეფერენდუმის საკითხი ზელენსკისგან გაიჟღერა. როდის, რა ფორმით, რა საკითხებს მოიცავს? ზუსტი პროგნოზი გაკეთებ ახლა წარმოვიდგინე. აი ერთი დეტალიც არის, რუსეთის მხრიდან გაისმა ესეთი მოსაზრებებიც, ანუ გაცხადებებში გაჩნდა, რომ აი ორი რეგიონის გათავისუფლებაზე კეთდება აქცენტი. ეს გამესმანიშნებელია, რომ ეს უკან დახევა შეიძლება იყოს. რიტორიკა ცალსახად შეიცვალა, უკვე ოფიციალურ ბრიფინგი ესე გამოაცხადეს, თითქოს რომ პირველი ფაზის წარმატებაც შეასრულეს, რაც აბსოლუტურად, რა თქმა უნდა, მტკნარი სიცრულეა. და მეორე ფაზა ეხება ძირითადად მიმართული აი ამ ოლქების გათავისუფლებაზე, ეგრეთ წოდებ თქვათ, ხო, და უკან ასე თქვათ ბოლომდე. თუ ეს მიაღწიეს, ეს შეიძლება გახდეს მერე აი მოლაპარაკებებისგან და აქ უკვე აუცილებლად წავა საუბარი უკრაინაში უკვე მოწყობის საკითხებზეც, იმიტომ რომ სტატუსი ამ რეგიონების, აი რეფერენდუმის გაჟღერება შეიძლება გარკვეულწილად ამას უკავშირდებოდეს. ამასთან სავარაუდოდ იქნება ასევე ვაჭრობის თემა, ნატოსთან მიმართებაში უკრაინის მომავალი, ნეიტრალიტეტის საკითხი, რა ფორმით შეიძლება ეს ჩამოყალიბდეს. ძალიან კომპლექსური თემები არის. რეალურად ჩვენ უნდა დაველოდოთ, როგორ განვითარდება ეხლა მოვლენები, იმიტომ რომ არ მეგულება ადამიანზე დედამიწაზე, ალბათ თვითონ ვლადიმერ პუტინსაც ეხლა ალბათ უკვე იმანაც არ იცის, რას უნელოდებოდეს მოლაპარაკებები. ყოველ შემთხვევაში ვიცით, რომ მისი სცენარით არ იმართება. მისი სცენარით აღარ იმართება და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. ეს მოვლენები, რაც ჩვენ ეხლა ვნახეთ,
რუსეთის მომავალზე 10 წლეულებზე მის მომავალს მოახდენს აუცილებლად დიდ გავლენას და შესაბამისად ყველა იმ ეზობელზე მათ შორის ჩვენზეც შეიძლება გარდამტეხი ასე თქვა მოვლენების წინაპირობა გახდეს ასე რომ დაველოდოთ ნახოთ. კი ბატონო დაველოდოთ ძალიან დიდი მადლობა გიორგი ანთაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.